როგორც იცით, ჩემი ერთ-ერთი ჰობია საჩუქრების ჩუქება. ხო და ეს ვიდეოც მაგაზე იქნება. ეს თერმოსჭიქა არის ჩემი კლასელის და ძმაკაცის უსაყვარლესი და უნიჭერესი ფოტოგრაფისთვის, რომლის ფეიჯის ლინკსაც აღწერაში ნახავთ. სამსახურში სეკრეტ სანტას ვთამაშობდით და ვისი სანტაც ვიყავი, ეს კილები მისთვის დავამზადებინე. დამზადებულია პოლიმერული თიხისგან და რადგან ლურჯი ვარდები ისი შვიათი ყვავილებია, რომელიც მიყვარს, სწორედაც რომ ლურჯი ვარდები შევუკვეთე. მიყვარს კვალის დატოვება საჩუქრებზე. ეს ანჩარტის დამზადებულია და მისი ფეიჯის ლინკსაც აღწერაში შეხვდებით. და სანათები, ჩემი მშვენიერის სანათები, რომლებიც ალბათ ნახეთ უკვე აჭრელებულია შორტები. პირველი სანათი დავამზადე ვაკოსთვის და რადგან ნინოპერი უყვარს, ინვო მივუხატე თავის სახელთან ერთად, მაგრამ არავაძრე ცელფნები, რომ არ დამეთითიანებინა. მერე თოკო ვაით ფოქსის ვიდეო ნახე, სადაც ჩემს სანათს აჩვენებდა თავის მაყურებელს და მასაც არ ჰქონდა გატყავებული. ამიტომ ყველა დანარჩენს, ვისაც სანათი ვაჩუქე, ყველას გავუტყავე და ისე გავუგზავნე. ანუ საერთოდ სხვა არის ცელფნებით და ცელფნების გარეშე საერთოდ სხვა. იმედია დოტას გეიმერები არ დამძრახავთ, რადგან ეს ლოლის სანათია, ასე არ ვარ ეს ტიპილინ არის, მაგრამ ჩემი საყვარელი მოდერი საბასთვის არის და ელაუ საბა. ეს ალბათ უკვე ყველამ ნახეთ ჰიტასთვის დავამზადე. ბევრჯერ ვკითხე კომენტარებში, რომელი პერსონაჟი გიყვარს, მეთქი, არც ერთხელ არ მიპასუხა, ამიტომ ყველას ვინც უყვარს, ის დავამზადე. ეს არის იკისთვის, იკი არის ძალიან საყვარელი და როდესაც შორტებში ჩემი მადამ ფისოს ანათი ნახა, ძალიან მოეწონა და დამიკომენტარა და მაშინ გადავწყვიტე, რომ მისთვისაც მეჩუქებინა თავისივე ბრენდირებით სანათი. ეს რა თქმა უნდა რთული მისახვედრი არ არის ვისია, ჯითოჯისთვის დავამზადებინე და შემდეგი ჩემი საყვარელი ბიჭოსთვის. აი აქ სიყვარულით რომ აქვს დამზადებული, ეგეც მივუწერე და კიდე მეორე საჩუქარით დავამზადე. ესეც არ ვიცი ეს ტიპი ვინ არის, მაგრამ ვიღაც ლოლის პერსონაჟი როა კი ვიცი. ხო და ყველაზე მეტად რაც მომწონს აქ არის ეს მისი სახელი და QR-ი. ამ QR-ს თუ დაასკანერებთ, მის არხზე მოხვდებით YouTube-ზე. Yo. და ალბათ ჯოჯოხეთში მოხვდები ამდენი ლოლის გამო, მაგრამ ჩემი ძმაც ძველი ლოლის იგროკია, ხო და მისთვისაც გადავწყვიტე, რომ რაღაც ლოლის გოგოები მიმეხატა. არ ვიცი რა ქვია ამ ტიპებს. არცერთ უბრალოდ Google-ში ჩავწერე ლოლის პერსონაჟები და ვინც ამოყარა და სურათები მომეწონა, ვიზუალურად ისინი დავპრინტე. ეს არის ჩემი მეგობრისთვის, რომელსაც ძალიან უყვარს მოტოციკლეტები და ლამაზი გოგოები. ხო და მისთვის დავამზადე დაბადების დღის საჩუქარი იყო, თან ახალ წელს ემთხვევა რა იქვია ხოლმე და ეს მშვენიერი ქალბატონი და მოტოციკლეტი ფოხას ვეძახდით ბავშვობაში და ფოხაც მიუწერეთ და ჰარლი დევიდსონიც დავასვი. Yo. ამდენ დასაცმის შემდეგ ვარემ ჩემს პადრუგას მშვენიერ გავადაუნცადე, რომელსაც გველები უყვარს. და ბოლოს ეს ვიდეო არის გათამაშებაც. ამ ვიდეოს კომენტარებში უნდა დაწეროთ რამე, ჩემი არხი გამოიწეროთ და როცა საკმარისი კომენტარები დაგროვდება, დავშაფლავ და გამარჯვებულს გადავცემთ ესეთ სანათს. ორი გამარჯვებული მოყოლება და გამარჯვებულს ექნება საშუალება და უფლება, რომ არჩიოს სასურველი პატერნი. ანუ უკვე არსებული პატერნებიდან რომელიმე თვითონ არჩიოს. ანუ შემთხვევით დოტას გეიმერს ლოლი რომ არ გაუგზავნოთ და ასე შემდეგ. კომენტარები არ დაგავიწყდეთ.
და რა ვიცი, ვიდეოც მოიწონეთ. თუ ამ ვიდეოს უყურებთ, მოიწონე. გამოიწერე არხი და გააქტიურე ზარისხილაკი.